ჩინელ ჟურნალისტებს, რომლებიც უკვე რამდენიმე დღეს საქართველოში იმყოფებიან, დღეს ბათუმში აჯარის მთავრობის თავმჯდომარეს შეხვდნენ. წამყვანი ტელევიზიების, გაზეთებისა და საინფორმაციო სააგენტოების წარმომადგენლებმა უშუალოდ ლევან ვარშალომიძისგან მიიღეს ინფორმაცია რეგიონში მიმდინარე რეფორმებისა და განხორციელებული პროექტების შესახებ. ჩინელი ჟურნალისტები დღეს ბათუმს ეცნობიან და ქალაქის ღირსშესანიშნაობებს ათვალიერებენ. საქართველოს შესახებ ისინი ვრცელ საგაზეთო სტატიებს და სატელევიზიო რეპორტაჟებს მომზადებენ. აქ არის წარმოდგენილი მთავარი საინფორმაციო სააგენტო სინხუა, ასევე ჩინეთის ცენტრალური ტელევიზია CCTV.